2023 წელს საქართველოს მესამე პრეზიდენტი ახალი რეგულაციებით ხვდება ახალი წლიდან მასთან საკნად ქცეულ პალატაში შესვლა უკვე აეკრძალათ პარლამენტის წევრებს შვილებს ადვოკატებს კი ჩამოერთვათ უფლება მესამე პრეზიდენტი შაბათ კვირას მოინახულონ ფაქტია რომ ხელისუფლების მიზანი დაპატიმრებული პრეზიდენტის სრულ იზოლაციაში მოქცევა ამასთან ვეღარ შეაქვთ და ვერც გამოაქვთ წერილები პრეზიდენტის ექიმები კი სრული კონტროლის ქვეშ არიან გაჭიანურებული პროცესების პარალელურად მისი მდგომარეობა მძიმდება ჯერჯერობით ოჯახის წევრებიდან მხოლოდ Deda ერთადერთი ვისაც ამ დრომდე პალატაში უშვებენ. Natali Jahutashvili გვერდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგდობთ საუბარს. Natali, როგორია Mihail Saakashvili-ს მდგომარეობა ამჟამად? Mihail Saakashvili-ს ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომ ყოველდღიურად მძიმდება, ამაზე თანხმდებიან მისი მკურნალი ექიმები, ოჯახის წევრები, ადვოკატები, ის ადამიანები, რომლებიც ხვდებიან საქართველოს მესამე პრეზიდენტს კლინიკა ვივამედში, შეიძლება ცალსახად ითქვას, რომ მედიკოსებმა ყველა რესურსი ამოწურეს საქართველოში, რადგან თვეების განმავლობაში ვერ ხერხდება დაპატიმრებული პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის დასტაბილურება, პირიქით მისი დაავადებები განაგრძობს პროგრესირებას. Დღეს მაგალითად Mihail Saakashvili ვივამედში გიული ალასანიამ მოინახულა Mihail Saakashvili-ის დედამ პალატა საკმაოდ აღშფოთებულმა დატოვა ჩვენთან საუბარში მან პირდაპირ განაცხადა რომ ძალიან ცუდად გრძნობს თავს მისი შვილი იმდენად დასუსტებულია საქართველოს მესამე პრეზიდენტის ორგანიზმი რომ საკვებს ის საერთოდ ვერ იღებს ასევე უჭირს გადაადგილება და კომუნიკაციაც კი გიული ალასანიამ განაცხადა რომ ისევ აქვს Mihail Saakashvili-ს მაღალი ტემპერატურა და ექიმები ვერ ხსნიან მის ამ სიმპტომებს ასევე გზავნილები გამოიტანა ვივამედიდან Iulia Alasaniam, საქართველოს მესამე პრეზიდენტი, ყველა იმ ადამიანს მადლობას უხდის, ვინც აპირებს 4 იანვარს თბილისში და სხვა დიდ ქალაქებში აქციის გამართვას მის მხარდასაჭერად. დედობის დღე არის, მაგრამ კარგი არაფერი არ დაგვებედა. Ფაქტიურად საჭმელს ვერ იღებს, რეალურად ცოტა შეეცადა და უკან ამოიღო ყველაფერი და მე რომ ვთხარი, რომ ცოტა წამოჯექი მეთქი კი არ შემიძლია, ვერ ვჯდებიო, არ შეუძლია. Ადამიანის სუსტად. Მადლობელია ყველა იმ ადამიანის, ვინც ხარს უჭერს და ხშირად ეს გმირობა ფაქტიურად მათი მხრიდან და ძალიან მადლობელია ყველაფრის ამის გამო და ყველას უსურვებს ბედნიერ წელს. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ახალ 2023 წელს ახალი რეგულაციებით ხვდება, მათ შორის ქართულმა უცნებამ დაუწესა Mihail Saakashvili-ს შეზღუდვები პარლამენტის თავმჯდომარის შალვა პაპუაშვილის გადაწყვეტილებით პარლამენტის წევრებს აეკრძალათ საქართველოს მესამე პრეზიდენტთან ვიზიტის განხორციელება, ამასთან ერთად Mihail Saakashvili-თან პალატაში არც მის შვილებს არ უშვებენ უსაფრთხოების მოტივით, თუმცა გაუგებარია რა საფრთხეს წარმოადგენენ Mihail Saakashvili-ისთვის. Შვილები შეგახსენებთ, რომ 9 იანვარს Mihail Saakashvili-ს სასამართლო პროცესია ჩანიშნული, ბოლოს ხდომა მოსამართლე გიორგი არევაძემ მოუცლელობის მიზეზით გადადო, იმედია ამჯერად მაინც პროცესი გაიმართება, სადაც უცხოელი ექსპერტები უნდა გამოიკითხონ.